უკანასკნელი სამეფოს განმავლობაში 25 მეტი ბაღის თანამშრომელია და დირექტორია დათხოვნილი თბილისის ბაგაბაღები და რა თქმა უნდა ეს უკავშირდება 2016 წლის არჩევნებს და ეს ხდება პოლიტიკური მოტივებით. თანამშრომლებს ათავისუფლებენ ფარატინა ფურცელზე დაწერილი ბრძანებით, რაც ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს და ფაქტია, რომ ამ დავები ჩვენ სასამართლოში მოვიგებთ. სამწუხარო არის ის, რომ ადმინისტრაციული დავები ფაქტობრივად ერთი წელი სჭირდება ამ დავის დასრულებას. შესაბამისად, მათი მთავარი ამოცანა, რომ 2016 წელს არჩევნების ჩატარებისას ბაგაბაღების დირექტორები და მათი კოორდინატორები იყვნენ დასაქმებულები, ამას სამწუხაროდ მიაღწევენ და ფაქტია ის, რომ თავისუფლებული თანამშრომლების ადგილზე ნიშნავენ კადრებს, რომელსაც არანაირი გამოცდილება არ აქვს. ანუ ამ ადამიანების დანიშვნა ხდება ყოველგვარი კონკურსის, გამოცდის და ტესტირების გარეშე.